დირექტების საფრთხის გამო იძულებით დაშვებული სამგზავრო თვითმფრინავები და გადადებული მატჩები 13 ნოემბრის შემდეგ მსოფლიოს მრავალი ქვეყანა უსაფრთხოების ზომებს ამკაცრებს. საფრანგეთის ხელისუფლება მოსახლეობას ხალხმრავალ ადგილებში ყოფნას არ ურჩევს. საფრანგეთის გარდა რუსეთმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ბრიტანეთმა განსაკუთრებულ ღონისძიებებს უკვე მიმართეს. მათ ისლამური სახელმწიფო ტერაქტებით ემუქრება. ტერორისტული ორგანიზაცია საფრანგეთს მორიგი თავდასხმებით ემუქრება. თემაზე კი ქეთი ჩოხელი მუშაობდა. ქეთი, პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. პარიზის ტერაქტის შემდეგ, როგორც ევროკავშირში, ისე მის საზღვრებს გარეთ, არაერთმა ქვეყანამ ტერორისტული საფრთხის დონე გაზარდა. ზომები გაამკაცრეს ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც ისლამური სახელმწიფოს განცხადებით მორიგი სამიზნე იქნება. განსაკუთრებულ ღონისძიებებს მიმართეს რუსეთის სპეცსამსახურებმაც. მოსკოვის ქუჩებში პოლიციელები და სამხედროები პატრულირებენ. განსაკუთრებით დაცულია მეტროსადგურები და აეროპორტები. მრავალმა ქვეყანამ, მათ შორის სომხეთმა, იაპონიამ, ეგვიპტემ, დიდმა ბრიტანეთმა, შვედეთმა, აეროპორტებში კონტროლი გააძლიერა. რუსეთის ხელისუფლებამ კი ავიაკომპანიებს უსაფრთხოების ახალი ზომების წარდგენა დაავალა. ტერაქტის საფრთხის გამო საფრანგეთში მიმავალი Air France-ის კუთვნილი ორი სამგზავრო თვითმფრინავი იძულებით დაეშვა კანადასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში. ევაკუაცია გამოცხადა კოპენჰაგენის აეროპორტის ერთ-ერთი ტერმინალიდან. პოლიციის დამატებითი ქვედანაყოფები პატრულირებენ ვატიკანში, სადაც დღეს რომის პაპი მრევლის წინაშე წარდგება. თავად საფრანგეთში საფრთხოებას იცას 115,000 სამართალდამცველი და სამხედრო. დღეს მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში პარიზის ჩრდილოეთ ნაწილში მდებარე სენდენის რაიონი იყო, სადაც ტერორისტების დასაკავებლად რამდენიმე საათიანი სპეცოპერაცია მიმდინარეობდა. სპეცოპერაციის დეტალებს კი რეპორტაჟიდან შეიტყობთ. პარიზის სენდენის რაიონში გამთენიისას დაწყებული სპეცოპერაცია 7 საათზე მეტხანს გაგრძელდა. პოლიციამ სახლს, რომელსაც ტერორისტები აფარებდნენ თავს, ადგილობრივი დროით დილის 4 საათზე და 30 წუთზე შემოარტყა ალყა. სპეცოპერაციისას დაკავებულია 7, ხოლო გარდაცვლილია 2 ადამიანი, მათგან ერთ-ერთმა ქალმა შტურმისას თავი აიფეთქა. ფრანგული მედიის ცნობით, თვითმკვლელი ქალი პარიზის თავდასხმის მთავარი ორგანიზატორის, ისლამური სახელმწიფოს მებრძოლის, აბდელჰამიდ აბააუდის ნათესავი იყო. მე მეგობრებისგან სახლში ვბრუნდებოდი, ამუბას რომ მივუახლოვდი, სროლის ხმა გავიგე, ვიღაც ფანჯრიდან ისროდა. გამთენიისას ხმა ორმა გამაღვიძა, ისროდნენ. ფანჯრიდან გავიხედე, თუმცა პოლიციამ ფანჯრის დახურვა მიბრძანა. მე ბევრ პოლიციელს და მეხანძრეს ვხედავდი, ბერტმფრენები დაფრინავდნენ. მოგვიანებით გავიგეთ, რომ სამართალდამცველებმა ტერორისტები ალყაში მოაქციეს. შტურმის დროს მსუბუქი ჭრილობები მიიღო რამდენიმე სამართალდამცველმა. მოკლულია პოლიციის ძაღლი, რომელიც ჯიჰადისტების მიერ ნაქირავებ ბინაში პირველი შევიდა. გამოძიების ფარგლებში ჩვენ ბევრი სამუშაო შევასრულეთ. რის შედეგადაც სატელეფონო მოსმენების, ვიდეო თვალთვალის და მოწმეთა ჩვენებების საფუძველზე დავადგინეთ, რომ აბააუდი შესაძლოა სენდენიში მდებარე კონსპირაციულ ბინაში ყოფილიყო. გამოძიებამ ტერორისტების საცხოვრებელს ბატაკლანის საკონცერტო დარბაზთან სანაგვე ურნეში ნაპოვნი მობილური ტელეფონის შემოწმების შედეგად მიაგნო. საბედისწერო კონცერტის დღეს ამ მობილურიდან მოკლე ტექსტური შეტყობინებაა გაგზავნილი. კვლავ მოქმედების დროა, წერს შეტყობინების ავტორი უცნობ ადრესატს. სენდენიში მდებარე ბინა პარიზის თავდასხმებში მონაწილე სალაჰ აბდესლამმა 11 ნოემბერს იქირავა. საცხოვრებელში ჩხრეკისას აღმოჩენილია ასაფეთქებელი მოწყობილობის დასამზადებელი მასალები. მე არ ვიცოდი, რომ ისინი ტერორისტები იყვნენ. მე დახმარება მთხოვეს და მეც დავეხმარე. ვიღაცა მთხოვა, ორი ადამიანი ჩემს ბინაში სამი დღით დამესახლებინა. მეც გაუწია მას სამსახური. ეს ნორმალურია, მე არ ვიცოდი, საიდან იყვნენ ისინი. სპეცოპერაციის პარალელურად დილიდან საგანგებო თათბირს მართავდა საფრანგეთის პრეზიდენტი ფრანსუა ოლანდი. მოგვიანებით პრეზიდენტმა მერებ სპეცოპერაციის შედეგები აცნობა და მსოფლიოს ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლისკენ მოუწოდა. სარისკო და რთული სპეცოპერაცია დასრულდა. ის მიზნად ისახავდა სენდენისში გამაგრებული ტერორისტების განეიტრალებას. ისინი კავშირში იყვნენ იმ პირებთან, რომლებმაც პარასკევს ღამით ღმერთის წინააღმდეგ თავდასხმები და დანაშაული ჩაიდინეს. ხვალ საფრანგეთის პარლამენტის ორივე პალატა საგანგებო მდგომარეობის სამი თვით გახანგრძლივების საკითხს განიხილავს. მანამდე კი ფრანსუა ოლანდი იმ დაწესებულებების დაკეტვას ითხოვს, სადაც მისი თქმით ტერორიზმს ღიად უჭერენ მხარს.
Ბოლო მონაცემებით კვლავ უცნობი რჩება 13 ნოემბრის თავდასხმის მონაწილის სალეჰ აბდესლამის ადგილსამყოფელი. საფრანგეთში გამკაცრებული უსაფრთხოების ზომების პარალელურად ისლამისტები პარიზში მორიგი ტერაქტების მოწყობით იმუქრებიან. ცოტა ხნის წინ ისლამურ სახელმწიფოსთან დაკავშირებულმა მედია ჯგუფმა ფრანგულენოვანი ვიდეო გაავრცელა, სადაც ჯიჰადისტები საფრანგეთის წინააღმდეგ განხორციელებულ თავდასხმებს ზეიმობენ.